ღვთისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ქრისტეს მიერ საყვარელო მანო და დანო გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს დიდებით შესვლაც უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს იერუსალიმში. ამ დღიდან ანუ მაცხოვრის შესვლიდან იერუსალიმში იწყება უკვე მისი ამ ქვეყნიური უკანასკნელი დღეების ათვლა მის მიერ მოციქულებთან ერთად საიდუმლო სერობის აღსრულება შეძრწუნებული ლოცვა გეციმანიის ბაღში მოწაფის მიერ გაცემა და ამ გაცემაში ფულის აღება მისი შეპყრობა მოწაფეთა მიერ მარტო დატოვება ცილის წამება შეურაცხყოფა უსამართლო ყვედრება და ცემა ლანძღვა უსამართლო სასჯელი და ყველას მიერ იმ ხალხისა, ვინც კიდევაც შესაძლებელია ესწრებოდა მის დიდებით შესვლას იერუსალიმში, მისი ერთხმად ჯვარზე გაკვრის მოთხოვნა, ჯვარცმა ჯვარზე აღსრულება და შემდგომ უკვე დიდებული ყოველგვარ ფიზიკურ კანონებს აღმატებული და დაუმორჩილებელი და საკვირველი აღდგომა რითაც ხსნილ იქნა კაცთა მონვა ჯოჯოხეთის კლანჯებიდან და ყოველივე ეს და იერუსალიმში მისვლა მაცხოვრის მიერ აღესრულა თავისუფალი ნებით. მაცხოვარმა ძალზე კარგად იცოდა, რომ მისი მისვლა იერუსალიმში ეს იყო უკანასკნელი, რომ მას მოგვეყოდა ასეთი სახის აღსასრული. და თუ მანამდე რამოდენიმეჯერ მან თავი აარიდა ებრაელთა მხრიდან, რომ განხორციელებულიყო მათი სურვილი, ზოგ შემთხვევაში ზოგჯერ აღშფოთება და თავში უკანონისაგან გამოწვეული მისი სიკვდილის სურვილი, აქ უკვე მაცხოვარი მიწის თავად და მანამდე თავი აარიდა არა იმიტომ, რომ რაღაც ადამიანურმა იქონია გავლენა მასში. ის იყო ღმერთი, იყო ადამიანის, მაგრამ თაებრიობა ფარავდა კაცობრიობს. და მან იცოდა ჟამი და დრო, როდესაც ეს უნდა აღსრულებული იყო.
ხოლო მის დიდების შესვლას იერუსალიმში წინ უძღოდა ლაზარეს აღდგენების სასწაული, რომელიც იერუსალიმიდან სულ რამოდენიმე შეიძლება ითქვას არათუ კილომეტრით, არამედ რამოდენიმე ასეული მეტრით ერთ პატარა დაბაში აღესრულა და გაიგო ყველა ამის შესახებ. გაიგო იერუსალიმმაც. რამე თუ ამგვარი სასწაული არავის არ მოუხდენია. იყო მაცხოვრის მიერ რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც მან კარი აღადგინა, როდესაც იაიროსის ქალიშვილი, როდესაც ქვრივ დედაკაცს ერთადერთი ვაჟი აუდგინა, მაგრამ ეს იყო მოქმედება, რომელიც ხელათვე მოყვა მათ სიკვდილს, სიკვდილი მათი აღსრულდა და ძალიან მალევე მაცხოვარმა ისინი აღადგინა მტრებით, ანუ აქ არ გონია გავლენა ცნილებას, იმ ფიზიოლოგიურ პროცესს, რომელიც ჩვენი მოკტავის სხეული არის დამორჩილებული. და აი ლაზარეს შემთხვევაში უკვე ეს პროცესი მიმდინარეობდა. და კიდევ ასე უნდათ რომ ყავსო იგივე. ეს ბუნებრივი იყო, განსაკუთრებულად იმ კლიმატურ პირობებში, სადაც საკმაოდ ცხელია. მაგრამ მაცხოვარი მიდის და ეუბნება 4 დღის ლაზარეს ჩასწრებს გამოქვაბულში, რომელიც იყო მისი საფლავი. ლაზარე გამოვიდა გარედან, გამოდის ლაზარე, გამოდის თავისი საყვარელი და პირველი რასაც ეუბნება მაცხოვარი, ეცი მათ ჩამადიო, საჭმელი აჯამებო. იმიტომ რომ არ გონებოდათ რომ ეს მოჩვენება არის, არ გონებოდათ რომ ეს რაღაცა მაგიური მოქმედებებით აღსრულებული სასწაულია. და უკვე ამის შემდგომ შეხსნიან ლაზარეს საყვარელებს და მთელი სოფელი იკრიბება ლაზარეს მართა და მარიამის სახლში და ზეიმობს ლაზარეს კვლავ დაბრუნებას სიცოცხლეში. და შეიტყო იერუსალიმმა ეს ამბავი და განადიდა ქრისტე, მაგრამ ყველაზე მეტად მაცხოვარი განადიდეს ბავშვებმა. ეს იყო სასწაული, როდესაც შევიდა ის იერუსალიმის ტაძარში და ხვდებოდნენ მას იქ დედები ჩვილებთან ერთად. მოიყვანეს თავიანთი პატარა ბავშვები დალოცვისათვის, რომ გაელოცა ამ დიდ წმინდანს. თუ ისინი არ იყვნენ გარკვეულები და ვერ ამბობდნენ და მათი შეგნება ქრისტესი არ იყო სრულყოფილი, ყველა შემთხვევაში მათთვის ქრისტე იყო ღვთისკაცი, წინასწარმეტყველი, წმინდა ადამიანი, რომლის ხელით მრავალი სასწაული აღესრულა, რომელიც იყო მოყვარე, კაცს მოყვარე და მოწყალე და სამართლიანი.
და მოიყვანეს პატარა ბავშვები, შვილები, ძუძუმწოვარა შვილები და ამ ძუძუმწოვარა შვილებმა, რომელიც დედის ძუძუს მოწყვეტილებიც კი არ იყვნენ, ამოიდგეს ენა და ერთხმად დაიწყეს ყველა ღაღადი. შვილმაც, ყრმამაც დიდება მაღალ და შინახვერცა, უხეობას მომავალი სახელით დაუხდისათა, ოსანა ძესა დავითისაო. და თავიანთ ღაღადებაში მათ გამოთქვეს საოცარი სიბრძნე და სიღრმე დოგმატური სწავლებისა. როგორც ამას წმინდა მამები ბრძანებენ და გადმარტავენ, რომ ეს უძულწოვარა შვილები გახდნენ იმ წამს დიდი ღვთისმეტყველები. რამე თუ სიტყვა ოსანა ნიშნავს გვიხსენ ჩვენ, გვიხსენ ჩვენ და ვინ არის ხსნელი? ხსნელი არის ღმერთი. ვინ იყო ებრაელთათვის ხსნელი? ხსნელი იყო მესია, რომელსაც ის ელოდებოდა. და ძუძუმწოვარა ბავშვებმა გამოთქვეს ეს სიბრძნე, რომ და მიმართეს მესიას, რომ გვიხსენ ჩვენ. და აი ამ გვიხსენ ჩვენში იყო ღვთის განდიდება და ქრისტეს ორი ბუნების აღიარება, მისი ღვთაებრივი ბუნებისა, ხოლო ძეო დავითისაო, ეს იყო ამავე დროს უფლის აღთქმის აღსრულებას მიცემული დავითისათვის, რომ მისი ტომიდან გამოვიდოდა ხსნელი და დაждდებოდა საყდარზე. საყდარზე არა მიწიერზე, არა სამეფო გვირგვინს დაიდგამდა, ის არამედ ეს საყდარი იყო ზეციური და საყდარი, რომელიც აღმადებული არის ყოველივეზე და რომელიც მისია მას ეკუთვნის, რამე თუ ის არის მეფე და მეუფე მთელი სამყაროსი. და აქ იყო ქრისტეს მეორე კაცობრივი ადამიანური ბუნების განდიდებაც და მისი აღიარებაც, რამე თუ ქრისტე აი ამ ზეციურ საყდარზე დამბრძანდა უკვე ადამიანური ბუნებითაც. ის ბუნება, რომელიც მან შეიმოსა, ის ბუნება განწმინდა, განწმენდილი იქნა და მან დაიმკვიდრა ქრისტესთან ერთად ყოფნის უფლება აი ამ ჩვენმა დაცემულმა, გაღარიბებულმა, გაღატაკებულმა და ყველა დაე ცოდვას დამონებულმა ხორცმა, რომელმაც ასეთი დიდება მოიპოვა არა იმით, რომ დაიმსახურა, არამედ ღმერთმა უბოძა მას ეს ბუნება. განწმინდა ჩვენი ბუნება და უბოძა ეს დიდება ჩვენს ხორცს, განწმენდილ ხორცს. და ეს შესაძლებელი არის მხოლოდ და მხოლოდ ქრისტესთან, ქრისტეს მიერ საყვარელთან. ამიტომაც არის, რომ მეორე მოსვლისას ყველა ადამიანი აღდგება და ეს აღდგომა არ იქნება სულიერი, ხოლო ჩვენი სული კი არ იქნება და ჩვენი სული თუ ახლა მყარია და საიდან ის რაც არ არსებობს, საიდან უნდა გამოიძახოს ღმერთმა, თქვა, რომ
არარსებული სული ადამიანის სული აგრძელებს თავის ყოფობას და სხეულიც იხსნება, მაგრამ საოცარი არის, როგორც ამბობენ ამას წმინდა მამები, რომ შეიკრიბება ძვალიო, ძვალი ძვალთანო და შეიმოსება იმ უხორცო არადღევანდელი სხეული, რომელსაც ღმერთი უბოდავს. ეს არ იქნება მატერიალური სხეული, ანუ ისეთი, როგორც ახლა ჩვენ გაგვაჩნია. ჩვენ ბოლომდე ვერ ვამბობთ ამაზე, იმიტომ რომ წმინდა მამებიც არ ამბობენ ამას ბოლომდე. ეს იქნება საყოველთაო აღდგომის ჟამი და წარდგებით აი ამ ჩვენს უკვე არამატერიალურ, მაგრამ სხეულში წარდგებით ღვთის წინაშე და ვინც დაიმკვიდრებს ცათა სასუფეველს, აი ამ თავისი სხეული შევა ის ცათა სასუფეველში. ამიტომაც სხეული ამბობს პავლე მოციქული, რომ არის სული წმინდის ჭურჭელი. ამიტომაც ამბობს ის, ვინცო გახსნასო თავისი სხეულიო, გახსნას ის ღმერთმა. გახსნას ნიშნავს, რომ ეს წილება იქნება მისი სამუდამო ტანჯვა და ადამიანს არ აქვს უფლება თავისი სხეულის გამოყენებისა არასწორად. მისი სხეული უნდა ემსახუროს ცხოვრების საქმეს. სხეულთან ერთად ადამიანი ცათა სასუფეველის მკვიდრი ხდება. მაგრამ როგორი სხეულისა, განწმენდილი სხეულისა, სხეულით, რომელიც ღმერთს ემსახურებოდა, სხეული, რომელიც ცდილობდა განთავისუფლებულიყო ბნებისგან. იმიტომ რომ ბნება ადამიანს მიაჯაჭვებს ცოდვაზე და ჩვენ თვით გვემას კი არ ვეწერებით ქრისტიანები, არამედ ჩვენ ზუსტად აი ამ ცოდვის მიჯაჭვულობას ვებძვით, რომ არ ვიყვეთ მიჯაჭვული ცოდვაზე. ამე თუ ნათქვამი არის, სადაც არის საუნჯე შენიო, იქ არის გული შენიცო. რაც უყვარს ადამიანს, რაც ისკენას მისწრაფის ის, იქითკენ არის მიდრეკილი მისი გულიც, გონება, სულიც და მისი სხეულიც ამას ვერ თხოვს. და ხშირად ეს სხეული სთხოვს ადამიანს იმას, რაც მიჩვეულია, ის რაც მას მოსწონს და ადამიანი ვერ ეწინააღმდეგება მოთხოვნას. და აი ამ მოთხოვნისგან განთავისუფლება არის სულიერი ცხოვრება. ამ მოთხოვნისაგან ჩამოშორება არის და ქრისტესკენ მიტრიალება არის ცხოვრების გზაზე სიარული. რთულია ეს პროცესი, იმიტომ რომ სხეული ხშირად აუჯანყდება სულს, ადამიანს აუჯანყდება, მაგრამ თუ ადამიანს უნდა ქრისტესთან ყოფნა, ღმერთი მას მისცემს ძალებს, რომ სხეულს შეეწინააღმდეგოს. მისცემს და ამაში მოსჩანს ადამიანის ღირსება, ადამიანის ამაღლება მიწიერიდან ზეციურისკენ, ხორციელიდან სულიერისკენ.
ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ ქრისტეს მიერ საყვარელი. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის ისეთი ძიმე მონაზვნური ღვაწლი. ეს არის ყველა ქრისტიანისათვის საჭირო, აუცილებელი, საჭირო კი არა, აუცილებელი ქმედება. იმიტომ რომ ყველასათვის არის ნათქვამი პატივեց მამასა და დედასა შენსა, არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ციხის სამო. და ხშირად სხეული მიიდრიკება და მიიწევს იქითკენ, რომ განრისხდე, იყო თავშეუკავებელი, რომ სითვის უნებას დაემორჩილო, რომ ენა თითქოს, რომელიც საკმაოდ კი არა, ეს ჩანს გარეგნულად, რომ პატარა ორგანოა მთელი ჩვენი დანარჩენი სხეულის შედარებით ჩვენი დანარჩენი სხეულისა, მაგრამ ვერ მიმორჩილებ ჩვენ ამ ენას. ენა ჭკუაზე წინ გაუვისო, კარგი ნათქვამია. და ესეც მაჩვენებელია, რომ ხშირად ჩვენ ვერ ვფლობთ საკუთარ თავს და მგონია, რომ რაღაც განსაკუთრებულები ვართ, რომ ჩვენ სირკულ ტრიალებს დედამიწა და თუ არ ტრიალებს, გვინდა რომ ტრიალებდეს, მაგრამ არასოდეს არ იქნება ასე. ადამიანის სირკულ დედამიწა არ ეტრიალებს არასოდეს. თავს რო ვიტყუებთ და როც იმას უსმენთ, ვინც გვატყუებს. სამყარო ქრისტეს სირკულ ტრიალებს. ქრისტე არის სამყაროს გული, ღერძი. სადა დედამიწა მის სირკულ ტრიალებს. და ქრისტე კი პირდაპირ უშუალოდ მოვიდა ჩვენთან ადამიანებთან, ჩვენთვის თავი დასდო, ჯვარს ეცვა და მოგვანიჭა ჩვენ საოცარი შესაძლებლობა, რომ ვიყვათ ჭეშმარიტად მშვენიერები, ჭეშმარიტად ღირსეულები, ჭეშმარიტად ლამაზები და გქონდეს ნამდვილი ბედნიერება, რომელიც იქნება დამყარებული სიყვარულზე, გულისხმიერებაზე და არა შურზე, არა ერთმანეთთან ქიშზე, არა სიძულვაზე და ბოროტებაზე. ეს ამას ვერ ვაკეთებ ჩვენ, მაგრამ უნდა გავაცნობიეროთ, ჯერ გავაცნობიეროთ იმისათვის, რომ დავიცოთ ამის კეთება. თუ არ გავაცნობიერებთ, მაშინ არც არასოდეს არ დავიწყებთ ამის გაკეთებას. უნდა გავაცნობიეროთ. და რომ გავაცნობიეროთ, ამისთვის არის საჭირო ღვთის სიტყვის აღსრულება,
წმინდა წერილის ცნებების აღსრულება. ამისთვის არის საჭირო სინანული, არის საჭირო ლოცვა და წმინდა ზიარება, რომელიც გამწვევს ჩვენ. და ამისთვის არის საჭირო გონიერებაც და ბავშვური გონების სისუფთავი. პავლე მოციქული ამბობს, ეუბნება კორინთელებს, ნუ იქნებითო უგუნურნი, ვითარცა ჩვილნიო. ანუ ნუ იქნებით როგორც ბავშვი არის გონებით არასრულყოფილი. არასრულყოფილი არა სამედიცინო თვალსაზრისით, არამედ გაუცნობიერებელია ბავშვი, გამოუცდელია ბავშვი. არამედ შემდგომ აგრძელებს, არამედ იყავით ბოროტებისათვის, ვითარცა ჩვილნი. აი ბოროტებისათვის უკვე მოყავს ბავშვების მაგალითი, რომ ბავშვმა არ იცის ბოროტება. ბავშვი ბოროტებას თუ არ ასწავლებს, ის ბოროტებას ვერ გააკეთებს. რაღაცა შეიძლება ცელკობით რაღაცა გააბუჯოს, მაგრამ ბოროტებას ბავშვი არ გააკეთებს, ვერ გააკეთებს. ის განზრახულად არ აკეთებს არაფერს. და აი ასეთი გონება უნდა გქონდეს ქრისტიანს, რომ ბოროტებისათვის იყოს როგორც ჩვილი, ანუ მან ბოროტების განზრახვა არ უნდა გქონდეს არასოდეს. თავისუფალი უნდა იყოს ბოროტი განზრახვებისაგან, მაგრამ ამავ დროს ის უნდა იყოს ძენი გონებით. იმიტომ რომ ბავშვს თუ ცუდს და ბოროტებას ჩაუნერგავ და ასწავლი, ის ამას მიიღებს და სრულებით შეიძლება დაარწმუნო, რომ ეს ბოროტება არის სიმართლე და სიკეთე. თუ იგი შეიძლება ასწავლო ბავშვს და როგორც სიკეთე წარმოუდგინო მას, როგორც სამართლიანობა წარმოუდგინო მას და ასე გაიზარდოს ბავშვი და ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება. აი ზუსტად ამას ამბობს პავლე მოციქული, რომ აი ასეთი გონების არასრულყოფილება არ შეიძლება და ნუ იქნებით ასეთი, რომ ამბობს ყოველივე გამოეძიეთ და რაც უკეთესია, ის შეიწყრარეთო. უკეთესი სულისთვის, უკეთესი ცხოვრებისათვის. ამაში არის ქრისტიანის მოვალეობა. ქრისტიანი ხშირად ამბობენ, რომ ეკლესიას სურს ადამიანი დაიმონოს, დაიმორჩილოს. ტყუილია ეს. აბსოლუტური ტყუილია, იმიტომ რომ ქრისტე არ იმონებს არავის. ის ცნებები, რომელსაც დღეს გაიძახიან ეგრეთ წოდებული ოციდამე და პროგრესული ადამიანები თუ ჯგუფები თუმცა უნდა იყოს სამართლიანობა, ძმობა, ერთობა, თავისუფლება, ყველაფერი არის ამომავალი ქრისტიანობიდან. ქრისტიანობიდანაა ყოველივე ამომავალი, იმიტომ რომ ქრისტე თავისუფლებას ასწავლის და ამბობს, რომ შეიცადეთ ჭეშმარიტებაო და ჭეშმარიტებაო განთავისუფლოსო თქვენ. და ვის
შეუძლია უთხრას რომ დაიგონე მეორე ადამიანი რომელმაც თქვა რომ გიყვარდეს მოყვასი როგორც საკუთარი თავი და იმაზე მეტი სიყვარული არ არისო თუ ძმისათვის ვინმე თავი დასწირავ და ამის მომწოდებელი აქეთკენ მომწოდებელი როგორ შეიძლება რომ მონობას გადაგებდეს და მონობას ასწავლდეს და ანიმონებდეს ვიღაცას. არა. ეგ არის დამახინჯება, მიზანმიმართული დამახინჯება. ხშირად ქრისტიანული სწავლებისა და ეკლესიის სწავლებისა და უმეტესად მინდა გითხრათ, რომ ამას აკეთებენ ადამიანები, რომლებიც უზნეო ცხოვრებას ეწევიან. იმიტომ რომ ცოდვა მათ ამხელს ამბობს მაცხოვარი რომ ვინცო ბნელში დადისო მას ნათელი სძულსო მას არ უნდა ნათელი იმიტომ და ცდება რომ არ უნდა ნათელი იმიტომ რომ ნათელი მისი მტერი კი არ არის ნათელი მისი გამწმენდელია ნათელი მასაც გაანათლებს იმ შავს თეთრად აქცევს მაგრამ სამწუხარო ის არის რომ ასევე ამბობს მაცხოვარი თავად რომ მათო ნათელზე უფრო მეტად ბნელი შეიყვარესო აი სად არის ჭეშმარიტი სიბნელე ცოდვაშია სიბნელე თორე საწყნობაში კი არ არის სიბნელე ამიტომაც მინდა თქვა ყველასათვის და განსაკუთრებულად კი ახალგაზრდებისათვის მინდა ვთქვა რომ ჭეშმარიტი თავისუფლება და ჭეშმარიტი სინათლე და განათლება არის საწყნობაში ქრისტეს მიერ საყვარელი ოღონდ არა ზედაპირულში არა მოდასამორილში არა მიმბაძველობითში თუმცა შეიძლება პირველი ნაბიჯი ასეც გადადგა შეიძლება ესეც არ არის გამორიცხული მაგრამ ყველა შემთხვევაში მე უნდა სიღრმეებს დაეწავო სიღრმეების გამოკვლევა უნდა გინდოდეს და ამის გამოკვლევას შეძლებ მხოლოდ და მხოლოდ შენი ცხოვრებით იმიტომ რომ თუ წაიკითხავ და რაც არ უნდა კარგად იკითხულობდე და რაც არ უნდა ზეპირად იცოდე თელი წმინდა წერილი და მამათა სწავლებანი თუ შენ ცხოვრებით ამას არ ახორციელებ წიგნობრად დარჩები მხოლოდ და მხოლოდ წიგნობრად დარჩები და ვერ გძნობ ამ განათლების და თავისუფლების და ბედნიერების გრძნობებს არ გიქნება ეს მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია როდესაც ამას გააკეთებ მოიმოქმედებ და იქნები ჭეშმარიტად ბრძენი ამას უნდა ვცდილობდეთ ქრისტეს მიერ საყვარელო და ამას უნდა ვეწაფებოდეთ. არ უნდა შეგვეშინდეს. არ უნდა დავემსგავსოთ იმ მარცვლებს, რომლებიც
ზოგი ფრინველმა აკენდა, ზოგი ეკალბატმა ჩაამშო, ზოგი მცირედ აღმოცენდა და მერე გახლა. არა, თუ სიღრმისეულად შევეცდებით ჩვენი სარწმუნოების შემეცნებას, სიღრმისეულად დინჯად, შვიდად თუ შევეცდებით ვიქნებით თავის სავსე. ბედნიერებას ამ წუთით სოფელშიც კი ვეზიარებით. და სხვაგვარი იქნება ჩვენი ცხოვრებაც და ჩვენს ირგვლივ ყოველთა ცხოვრებაც. ამიტომაც დღევანდელი ტოები ამ ბზისა ეს ჩვენი სარწმუნოების სიმბოლოც არის. ეს არის სადაყრობილი ჩვენი სიცოცხლე, როგორც სიმწვანეა მარადიული ცხოვრებისა, აღპრობილი ზეცისკენ, აღპრობილი ქრისტესკენ მიპყრობელი, იმიტომ რომ ქრისტე არის ცხოვრების მომცემელი. ქრისტე მარადილს ყოფს ადამიანის სიცოცხლეს. ქრისტეს ჭეშმარიტად შეუძლია რომ სამყარო თუ ადამიანმაც ისურვა და საკუთარ თავს ხელი შეუწყო, თორემ ვენც მოაგებს და ვენც შეხვდეს, მაგრამ საკუთარ თავს გაუგებოს და ასეთი სიკეთე მე შეუძლია რომ სამყარო აქციოს ადამიანთა ბედნიერ სამყაროდან. ბედნიერ სამყაროდან. და ძალიან სამწუხაროა რომ კაცობრიობა ამას არ იზიანებს და არის დამონებული თავის ხორცს და სამწუხაროდ უფრო და უფრო მეტად კიდევებია. მერთმა მრავალ დაგას და ვახსოვდეს რომ ბედნიერება არის მერთან ერთად ყოფნაში. აქაც ამ წუთის სოფელში და მერმე კიდე არადისში. მერთმა დაუძვილი და გახარავდა